ეკაქოვის აშვილი ადამიანის უფლებათა სახლის იურისტი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საზოგადოებაში ნაკლები ინფორმირებულობა არის თუ პირს რა უფლებები გააჩნია და რა უფლებები შეიძლება ისარგებლოს ამ პირმა კონკრეტული პრობლემის მოგვარებისთვის, ეს ამ ინფორმაციის დეფიციტი ამთლად არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. ყველა მოიცოდეს იმის შესახებ, რა უფლება აქვს და რა უფლების გამოყენება შეუძლია კონკრეტულ შემთხვევაში, მერწმუნეთ მეტად უკეთესი მდგომარეობა იქნებოდა ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე დღესდღეობით არის. ქვეყნის ძირითადი კანონი, კონსტიტუცია, ყველა ადამიანს ანიჭებს უფლებას იცხოვროს ჯანსაღ გარემოში, იზრუნოს თავისი ოჯახისთვის, არ იყოს ძალადობა ოჯახში, იყოს დაცული უმცირესობების უფლებები და ასე შემდეგ. Mm-hmm.